რატომ გიყვებით ჩემი ცხოვრების თითქოს და ბანალურ ფაქტებს. ძალიან ჩვეულებრივი და უბრალო მიზეზის გამო, ჩემო კარგებო, მე 55 წლის ვარ და უკვე მეოთხედ თუ მეხუთედ გავაკეთე ცხოვრებაში ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილებები და თითქმის, როგორც იტყვიან, სუფთა ფურცელიდან ვიწყებ თავიდან ძალიან ბევრ რამეს. ნუ ხა თავიდან ადამიანი არასდროს არაფერს არ იწყებს, რამე თუ ადამიანს აქვს უკვე გამოცდილება, ის ბარგი, რომელიც ცხოვრებაში შეიძინა, მაგრამ აქ მთავარი ის არის, რომ მე გიზიარებ ჩემს გამოცდილებას და ამით მინდა გითხრათ, რომ არასდროს არ არის გვიან დაიწყოთ და გააკეთოთ ის, რისი გაკეთებაც გინდათ. ერთი ცხოვრება გიბოძათ ღმერთმა და იცხოვრეთ ისე, რომ იყოთ ბედნიერები. აი თუნდაც ერთი დღე რომ იყოს დარჩენილი ამ ქვეყანაზე და შეგეძლოთ ეს ერთი დღე იცხოვროთ ბედნიერად, იცხოვრეთ ბედნიერად. აი ამიტომ გიზიარეთ ჩემი ცხოვრების ეტაპებს.